მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ახლა ვიდეოები საბერძნეთის დედაქალაქ ათენის შუაგულში. ესე როგორ გადაგეთ ცენტრალურ მოედანზე, სადაც მდინარეობს ეგრეთ წოდებული რაიდი, ამ დედა არღნიან აფეთქებული გარყვნილი LGBT ურად ჯანდაბაც ქვია ცისფერების და ლესბოსების პრაიდი კონცერტი ხვარ გავიგონე მუსიკის გამიხარდა საზეიმოდ გამოსული და რამე კონცერტია ალბათ გავერთობით და ეს რანახა შემოთვალებმა კაციკას ქალიკას გადაფსკვილები როგორ მოდიშამ სიტყვაზე და ლოკავე კონცენტრაცია იმას და ყველაზე უბედურება ის არის რომ ძალიან ბევრ მათგანს ახლიათ ბავშვები და არიან ძალიან ენრაოდენობით. ამ ვიდეოს მიმოვწერთ ამას იმიტომ ვსაუბრობ რომ იცით რა საქართველოში როცა პირველად მოინდობეს ამ ახცმილებმა რაიდის ჩატარება ძალიან ბევრი გულშემატკივრობის ამბობდა რომ მე რა მოხდა ჩაივლია და მეტი არაფერი. 7 წელია უკვე საფერდაჩი ვიყოფები და სწორედ ასე იძახდნენ ბერძნებიც. რა მოხდა ჩაივლია და ამ ჩავლაში ყოველწლიურად იზრდება მათი რაოდენობა და ვისაც არ მოგეხსენებათ მინდა გითხრათ რომ სამკუხაროდ უძველესმა მართლმადიდებელმა ქრისტიანმა ქვეყანამ გააკანონა ერთქრისტიანთა ქორწინება და იგივე რომ არ დაგვემართოს ჩვენს ქართველებს და იგივე რომ არ გამეორდეს ჩვენს ქვეყანაშიც დიახაც ჩემო მეგობრებო კიდე მოძალადე კი არა რაც გინდათ ის მიწოდეთ თავები დაუტეხოთ ყველა მათგანს ვინც მოინდომებს ანალოგიური პრაიდის ჩატარებას და თავიანთი სექსუალური ორიენტაციის პოპულარიზაციას დიახაც თავები უნდა დაუტეხოთ და ბოდიში და უკანალიდან უნდა გავაცოთ ხერხემალი. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.